ご来魔刀です。チェザリア・トーバ、オランド・ロトシ、ナタリア・サンバ、レティツィア・サヴェリ、アンヘラ・チュスティ、ソロ・コスタ、アナスタシア・オレガノ、Raúl Kiria, Henry Soto, Zaglis Rolshi Labrador Ebaxi, Nepebis Chuchurutanash, Lapatnik Sanchez's Romanis Mihajit, Compositori Nunu Betancorti.ეს რა დღეში ვართ ბაუტისტა? რა გაგვიკეთ ალფრედომ? ამ სიღარიბეს ნამდვილად არ ვიმსახურებთ, არ ვიცი რა მე მოიფიქრე. რაღაც უნდა ვიღონოთ. ბატისტუტა! ცოტა, ბატისტუტა, ო, ისა, ბატისტუტა მეტი, ბატიბუბა! ო, ბატიბუტა რა! მოვიყვანე ის რუხი მგელი, მიუვიდან. დავუყო. რა რუხი მგელი მოიყვანე? თქვენ არ მითხარ, აბაზანაში უნდა შევიდე რუხი მგელი მოიყვანეო? რუხი მგელი გითხარ, იდიოტო, თუ დუშის გელი? ა, დუშის გელი მითხარი? არა და რაც მაღაზე ვირბინე რა, რა მის დამგლიჯა ძლის მივაბი. ხო კარგი, ჯერე გახარჯე, მაშინ და მე დუშის გელსაც მოვიდა რა. და ხოსე ბიძიას რა უყო? ხოსე ბიძიაც მოიყვანე. ვინ ხოსე ბიძია? ხო თქვენ არ მითხარით, წვერიც უნდა გავიპარსო, ხო ხოსე ბიძია მოიყვანეო? იდიოტო, ხოსე ბიძია კი არა, პოსლებრიცია გითხარი. ა, პოსლებრიცია? ო, რა ვიცი ახლა, მე რა ვიცი ახლა. ისა, ხოსე ძია. ნამცხვარი გავაკეთე. ხო, რებეკაც მომბძანდა. ეს რა ნამცხვარია ძვირფასო? რა ნამცხვარი იქნება? დონ სიგუა. აბა ამ გაჭირებაში სხვა რას გავაკეთებდი? დონ სიგუა. აჰა. კარგი რა, მეტის მეტია ეს უკვე. დონ სიგუას ნამდვილად არ შევჭამ. მოაშორე აქედან. მერე და ვის გამო ვერ შეჭამ და ვის გამო ვცხოვრობ საერთოდ ამ სიღარიბეში? ვის გამო იქნებ შენ მითხრა? შენი დეგენერატი ქმრის გამო, ალფრედოს გამო. ეხლა გახდა ალფრედო დეგენერატი რებეკა. სანამ ჩემი ქმარი იყო, შენი დეგენერატი ქმარიც იყო. ხო და დეგენერატი ქმარი რო იყო, იმიტომ გახდა შენი ქმარი. ხო და ეხლა ჩემი დეგენერატი იმიტომ დაგითმე დეგენერატი შენ. იმიტომ რომ დეგენერატი იყო ეგ. ხო და რებეკა ეხლა ეს დეგენერატი შენთვის მიჩუქრია და ორივე დეგენერატი. ორი ორი დეგენერატი. დეგენერატი შენ. დეგენერატი შენ. დეგენერატი შენ. დეგენერატი ორივე. დეგენერატი. დიდხანს არ ვაპირებ ამ სიღარიბეში ცხოვრებას. კი, მაგრამ რა გაძლევს ამის თქმის საშუალებას? ის დიდ ძალი განძი, რომელიც სადღაც ტყეშია ჩამარხული. ნა? რა გაძლევს ამის თქმის საშუალებას? ის დიდ ძალი განძი, რომელიც სადღაც ტყეშია ჩამარხული. ნა? ტყეშია განძი? და ამ განძის რუკამ, რომელიც ბაბუა ჩემს ქონდა, ეხლა მე მაქვს. რას ამბობ? ეს სიმართლეა? რა შენ გაქვს? ბაუტისტა, რას ამბობ? ეს რა განძია? მალე დიდრები ვიქნებით. დიდრები ვიქნებით, ძილოსი. მაშინ ამ ნამცხოსია მოვნებით. დიდრები ვიქნებით. ძალიან მალე. ვიცით სად არის? ძალიან მალე. რა კარგია. აი მე დიდრები ვიქნებით, ლუსი, ამ დიდრები ვიქნებით. ჯოანა? ჯოანა? მომესმა თუ? ნამდვილად გავიგონე სიტყვა მდიდრები ვიქნებით. საინტერესოა რას დაუკავშირეთ. თქვენი სიმდიდრე შეიძლება ვიცოდე. რას დაიამ რუკას, რომელიც დიდ ძალქონებას მოგვიტანს. ბაუტისტა, ყოველთვის სულელი იყავი, ახლაც რა თქმა უნდა არ შეგიცლია შენი პოზიცია ამ ხრივ. და თქვენ გონიათ რომ მაგრუკით იშოვით იმ სიმდიდრეს, რაზეც ასე
ბედნიერად კისკისებთ? რა თქმა უნდა. ძალიან ცდებით, ჩემო კარგო. რატომ ცდებით? იმიტომ რომ რუკის მეორე ნახევარი არსებობს. რომელიც მემკვიდრობით მე მხვდა წილად. რუკის მეორე ნახევარი არსებობს. რომელიც მემკვიდრობით მე მხვდა წილად. კი, მაგრამ სად არის? რუკის მეორე ნახევარი კერძე მახატია. კერძე მახატია? რას ამბობს? კერძე რომ გახატია ეგ რუკა? სულელი ვარ. კი, ამდენი წელი თხლიპი მეგონა. დასხელო ჯოანა. დამშვიდი. მეორე ნაწილი აუცილებლად გვჭირდება. დამშვიდი. ესე იგი რა გამოდის, რომ რუკა ჯოანას მკერძია რა? ისე რამდენი წლის იქნება ახლა ჯოანა? იქნება სადღაც 60 წლამდე. 60 უკვე ყუნებს უკვე? კაი, ჩამოწელილი იქნება მაგას რუკა ახლა. კარგი მოჩი. კარგი რა ხარ? კარგი რა. საკრაფოდ რა უნდა მოვიფიქროთ? რებეკა. რაღაც უნდა ვიღონოთ, რომ რუკა ჩვენს ხელში ჩავარდეს. კი, მაგრამ როგორ მოვიპოვებთ, როცა ჯოანას ღამეს გრძელმკლავიანი პერანგი აცვია? პერანგი უნდა გავხადოთ. პერანგი უნდა გავხადოთ? კი, მაგრამ მაშინ იფიქრებს, რომ ვაუპატიურებს და შეიძლება ყვირილიც დაიწყოს. ყვირილი კი ჩვენ რაში გვაწყობს? რას იფიქრებს? რომ ვაუპატიურებთ. მაგაზე არასდროს უყვირია და რაღა ახლა იყვირებს? მე მოვიფიქრე. სხვა რაღაც შეიძლება. მოდი, კერდი მოვაჭრეთ და გავიტაცოთ. ვინა, ჯოანა? ჯოანა კი არა, კერდი ფაკუნდო, იდიოტი ხარ სულთა. ო, მაგრამ ეხა რო გაიგვიძებს და კერდი რო არ დახვდება, ეხა შეიძლება დაიჭდეს, გაიგე, რაღაცა შეიჭვი შეიტანოს, მაიც რა ვიცი, აბა. მაშინ რებეკას მკერდი მივაკრათ. ეგ გეგმა არ იმუშავებს, ლუსია. კი, მაგრამ რატო რებეკა? იმიტომ რომ ჯოანას ჩემზე ბევრად პატარა და უშნო მკერდი აქვს. მე კი ლამაზი და დიდი. რაღა ეხლა გა ყველას დიდი და ლამაზი მკერდი მე რომ ჭირდება? არსად დაგიკარგოს. ისა ჩემი მკერდი არ წავა? კარგი რა ფაკუნდო, კარგი რა. ერთი წუთი გამოვკებით. რაღაც მე მგონი მოვიფიქრე. მოიფიქრე? გამოდი ლუსია. რებეკა. იდიოტო. ვა! რა გამოდის ახლა? ეს იმას ებძვის, ის ამას ებძვის, ის ამას ებძვის, ის იმას ებძვის ორი და, ის იმას ებძვის ორი და. რა ვიცი ახლა? გამი ვა. შეიძლება? ო, დავაკაკუნე რა, ისე შემოვიდი რა იყო, ხო? ისე რაღაც მაინტერესებს რა, ჯოანა. ისმე. ისა, დაბადების დღე ხო არა გაქვს დღეს? რეგვენო, დაბადების დღე რამდენი ხანია უკვე მქონდა? ოო. არა, საშუალო გიყიდე რა და მეთქი, მაგრამ დაბადების დღე ხო არა გაქვს მეთქი რა? აი დეკოლტე გიყიდე რა, მაგრამ აბა ჩაიცვი ერთი, გადაიცვი როგორ გიქნება, მოიზომე. მიდი ჰა. ფაკუნტო. ხო. ჯერ ერთიც მე ძალიან დიდი ხანია უკვე დეკოლტეებს აღარ ვიცვამ. ოო. და რა თქვა? იმიტომ რომ ორსულობის მერე მკერდი გამიფუჭდა. ვინა, ვინა? ვინ გაგიფუჭა? მითხარი სად აბა? ალფრედომ. მოიცა, ამ ხელა კაცი ძუძუს ჭამს. რეგვენო, ბავში როცა იყო შვილი. აჰო, ბავში როცა იყო ماشي ხო? ხო. ისა, კარგი მაპატიე ხო რა? ბოდიში ხო რა? მაიტა ჩაიწიე ცოტა. მაპატიე ბოდიში გიხდი რა. რას აკეთებ რეგვენო? მოიცა, მაპატიებინე რა. კარგად მაპატიებინე. აი, ტრია ხედა შეიძლება. სადა, სადა ვიდა? არა, სადა. აი, ტრია ხლავე აკეთა. არ ვიცოდი სადა. სადა ეგა? გაუზრდე. როგორ მოვიქცეთ ვაუტისტა? მე ვიცი რაც უნდა გავაკეთო. რა უნდა გავაკეთო? ახლა მე შევალ ჯოანასთან. ნუ,
და ბანკოს ვეთამაშები გახდაზე. შვენიერი აზრია. როგორ გიჟდება ბანკოს თამაშზე. შვენიერია. რუკასაც დავიმახსოვრებ. წარმატებები. კოჩა ხბა უტესტა შენგან ამას ნამდვილად არ ველოდი. აბა, გველიში, რა, ბატები და უტესტა ძალიან ღელავთ. რაღაცას იძახს ახლა არ არსებობს ისე არ იქნება. ამდენი სამშობიეროში არ მინერვიუ. ე. ბაუტისტა? უბაუტა რა, დიდა. რამაგრა თამაშობს ეს ჩემალალა. რაღაც ხომ უნდა მოვიფიქროთ. მოდი რა დავანებოთ ყველაფერს, მე ვიცი რა უნდა გავაკეთო რა. შევალდა მე მივხედავ მაკაურობას რა. კერდი არ დაგავიწყდეს ეს კერდი. კერდი, კერდი, 1 2 რაზე საუბარია. აბა შენიც. ხო, კარგი. მიდი. კარგი დაწნადი რებეკა, ყველაფერი კარგად იქნება. ძალიან ღელავ. იქნება, მიდიოთ მე გაამართლოს. ძალიან მეჭובה, მაგრამ ნახოთ. ვა, რადიოცა, გამას. აგერ მოვიტანე რა? ჰა? ეს რა? ორავი ორივე წამოვიდე ხა, ვერ ამარჩი რა, და ყველა არჩიეთ მე რომელი. ორავი დიოდი, რა დიოდი, ხარ რუკა. ორ და მომეტანა ეს. ორავი შეხლა 60 წლის კოლობაზე კიდგას კარგად რა კიდა. მე ვიცი რა თუნდა ყრა. დამელოდეთ. შენი იმედი გვაქვს. მიდი ბაუტისტა, იქნებ შენ მაინც მოახერხო რამე. იზამს თვითონ რამე ეს. ხმა ჩაიწვიტე, იდიოტო. უა. რა კარგად შენახული რუკა? რომელი ხარ? ვინც არ უნდა იყო მას ეს სურათი Facebook-ზე არ ნახო, თორე თავს გაგიდეხავ. რაღაც იგვიანებს ბაუტისტა. ძალიან ნერვიულობ მეც რებეკა, მაგრამ იმედია ყველაფერი კარგად იქნება. ო რაღაცა იქნება ეხლა, ხო კარგი, რაც ნერვიულობს, რაღაცას მოახერხე. აი მოვიდა, რა გაგი, რა გემი. ბაუტისტა რახენი. ქვი რაკენი ბაუტისტა. რუკის მეორე ნაწილი. აი. აკა მაქს. ესე იგი. ყვალდილით. განძი ჩვენს ხელში იქნება. დამაცადე რებეკა. ისა, არ არის რა პრობლემა ხა, თავიდან ქანებია თავისებური, გაიგე, ნახე როგორი მყარია და აბასო ჩამოშვილი წაიღებს მე რა თქმა. ჩაფრასე ღმერთ. რა ვიცი? შენმა ბაბუა შენ. ოხ, სად არის ეს განძი? ო, ახა ვარ. ო, რა არის? ო, იდიოტო. ო, განძი კი არა, განძი. ა, განძი თი. ო. ე, ბასიბუბა. ბასიბუბა მე, ბატიბუტა. გამოჩნდა რაღაცა, ხო იცი შენ? გაიცი, გაიცი, გაიცი. აჭა, ჰა, აჭა. აი შენ ერთი ამოვიღო, გაიცი. გაიცი, გასაშვენია. ო! აი დაბა. ეგ არის? ო! ესა რა? ორიში. აკრამები დაგიტრიალებია. ჯოანა? ჯოანა ტარიანი. შენი ახსასრული. უკვე
ჯოანა ტარიანი შენი ახსასრული უკვე დაწყილია. რასულელები და საწყლები ხარ. კარგად გიმუშავია, ვატყობ. ისე ძალიან მაინტერესებს. ვინ ცდილობდა გუშინ ჩემი მკერდიდან რუკა მოეკითხა? შესაიდან მიხვერას გეკითხება? ბილას რომ გავიღვიძე, კერდი არეული დამხვდა. მარცხენა მარჯვნივ იყო გადაგდებული და მარჯვენა უგან. მაგას უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს, ანა. ამძი ხოლია. ო რა. რასაცყლები ხართ. რუკის მეორე ნახევარი, რომელიც მე მკერდზე მეხატა. თქვენაირი სულელებისთვის სატყუ არა იყო. რაო? რაო? სატყუ არა? აბა? ანუ აბა ნამდვილი რუკა სად არის? ნამდვილი რუკა? აი, აქ მახატია. აკი? აკი ბევრი ოქროაო? აკი? აკი რუკა მკერდზე მახატიაო? აკი რუკა, ჩვენ გვაქვსო? აკი? აკი? აკი მარებს? ჯოანა ტარიანი! მოხკელა ვიცოდე! ჯოანა! აჩუ! ასორმოცდა ნიჩუში.